დღეისთვის დასავლეთ საქართველოში, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლებელია მცირე ხანმოკლე წვიმა, დაუბერავს დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში. დედაქალაქში 32 გრადუსი სითბო იქნება, 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი გორსა და თელავში. სოხუმსა და ფოთში დღეს პლუს 25 იქნება, რაც შეეხება ქუთაისს, მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსს მიაღწევს. ზუგდისსა და ოზურგეთში 26, ბათუმშიც ასევე პლუს 26 გრადუსი სითბო დაფიქსირდება და მორიგი სტუმრები უნდა წარმოგიდგინოთ, რომლებიც უკვე 3 თვეა მუშაობენ პროექტზე, რომელიც არის ფოტოკონკურსის, ანუ ფოტოხელოვანების გამოვლენა და დღეს სწორედ დაჯილდოება იქნება ამ უშვენიერეს კოშკში, რომელიც უკვე ფუნქციონირებს და შეგიძლიათ ეწვიოთ საღამოს 6 საათზეა, როგორც ვიცი, ეს დაჯილდოება. მოდით დეტალების შესახებ გვესაუბრეთ თამუნა ნაცარიშვილი და ნათია გაბეჩავას, ერთ-ერთი ორგანიზატორები. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით. დღეს ანბანის კოშკის ტურისტული ზონა მასპინძლობს არაჩვეულებრივი და ნიჭიერი ფოტო ხელოვანების კონკურსის დაჯილდოებას. ასევე აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეს ნამუშევრები ერთი კვირის განმავლობაში დარჩება ჩვენს კოშკში, ტურისტულ საინფორმაციო ზონაში და ნებისმიერ მსურველს შეუძლია ამოვიდეს და დადგეს არჩეულებრივი ფოტოებით. ასევე პატარა ანონს გავაკეთებ, იმიტომ რომ მოლოდინ ძალიან დიდი იყო კოშკის, ანბანის კოშკის გახსნის და ძალიან ბევრი ადამიანი ელოდებოდა მრუნავი რესტორნის გახსნას. დღეიდან სატესტო რეჟიმში ვხსნით რესტორანს. იტრიალებს. იტრიალებს დღეს რაღაც მონაკვეთში და ამას სიურპრიზად ვტოვებთ და 5-6 აგვისტოსთვის უკვე ოფიციალურად გაიხსნება. მოდით ფოტოკონკურსის შესახებ ვისაუბროთ, ესე ვეჭიდებით ამ ფოტოს, რომელიც მიფრინავს ქარიქრის სპეციალურად ამ ინდისტვის და ესეთი ლამაზი კატვისთვის ჩამოვიტანეთ ქვემოთ, ისე ღონისძიება ანბანის კოშკში ზემოთ საღამოს 6 საათზე გამართება. ნათია, მოდით გითხარით, ვინ მონაწილეობს, რამდენი ფოტოა უკვე შერჩეული და მოდით რა ჯილდო იქნება და რა პრიზები. ო, ეგ საინტერესო. მოკლედ, ფოტოკონკურსი თვითონ მიმდინარეობდა 3 თვის განმავლობაში, საერთო ჯამში შემოვიდა 384 ნამუშევარი, აქედან გამოვლინდა 24 გამარჯვებული, 3 გამარჯვებულს გადაეცემა 1000 დოლარი და უფინანსდებათ სწავლა, ან თუ თქვათ არ არიან სტუდენტები, ჩვეულებრივად გადაეცემათ ხელზე. ერთი მონაწილე გამოვლინდა და გადაეცემ ამას საგზური რომში. აა, შეიძლება ძალიან ისეთი კარგი პრიზები გაქვს. ხო, ეს პრიზი მეც მინდოდა პრინციპში. ორგანიზატ მონაწილეობა. ორგანიზატორი ვარ ყოფილიყავდი, მივიღებდი პრინციპში მონაწილეობას. აი, მედია გრძელვადიანი იქნება და შემდგომში ჩატარდება ესეთი კონკურსი და შეგიძლიათ უკვე მიიღოთ მონაწილეობა. ჩვენს მაყურებელს ვეთყვი, რომ შეგიძლიათ მოხვიდეთ, მიიღოთ მონაწილეობა ფოტოსესიაში. პროფესიონალი ფოტოგრაფები თქვენ გადაგიღებენ სპეციალურად ფოტოებს. აი, ესეთი აქსესუარები გვაქვს, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი სურვილისამებრ. აი, ესეთი ფრაკი, მოკლედ ძალიან ძალიან ბევრი საინტერესო რამ არის აქ. ნა ტელეფონი დაგირეკავთ, ბესო სოფო. იცი, ხათაშორის ერთი რამ კიდე. სოფო, გირეკავთ შენ, იმიტომ რომ ჩვენს ორგანიზატორებს აქვს შემოთავაზება საღამოს 6 საათზე. მოდით თქვენ გააჟღერეთ. აა, გვინდა რომ ჯობია, ხო, ნათია, მოკლედ გვინდა რომ სოფომ გადასცეს ერთ-ერთ ჩვენ გამარჯვებულს პრიზი, კერძოდ ქალაქი და ადამიანების. მოკლედ ამ ფოტოს ავტორს გვინდა რომ სოფომ გადასცეს პრიზი და ძალიან დიდი სურვილი გაქვს, თუ შემოგვიერთდება. აუცილებლად. ის პირდაპირ ეთერით ვთხოვთ, რომ საღამოს 6 საათზე მოვიდეს. აუცილებლად მოვალ სოფო ანბანის კოშკში. აუცილებლად მოვალთ, მეტი რა გავაკეთოთ, აი სიტყვა მოგცა სოფო. ასეთი ამბებია აქვს საღამოს 6 საათზე ფოტო გამოფენის დაჯილდოება და ასევე ფოტოსესია სპეციალურად თქვენთვის დღეს უფასოდ ანბანის კოშკში ასვლა. ძალიან დიდი მადლობა, სალო, ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი ჩართვების.